Kide vartkhal mogesalmebit, etershia kronika gamoshvebashi nakhvt. Miunchenis usaptqobis konferentsia da dagegmili magali donis shekhvedrebi, detalebi ramdenime tsutshi. Dasavletis morigi gaptkhileba rusets, ra khteba ukrainashi, pirdapiri chartva kronikashi. Danashaulebrivi skemis detalebi prokuraturam transnatsionaluri danashaulebrivi jgupis 5 tsevri daakava. Irakli Gharibashvili, soplio liderebtan ertat Miunchenis usaptqobis konferentsiashi igebs monatsileobas konferentsiis parglebshi dagegmilia premieris maghali donis or mkhrivi shekhvedrebi rogorc politikur donezze aseve biznes tsreebis tsaromadgelebsa da umskhulesi kompaniebis pirvel pirebtan. Keteva Kardava guertsdeba pirdapir etershi da upro met detals misgan gavigebt. Miunchenis usaptqobis ertecharso konferentsia daemtkhva Evropashi qvelaze sagangasho periods, rodesats Evropis kontinentze shesazloa qovel tsuts daiqos sheyaragebuli konflikti. Am konferentsiis mtavari ganxiluis temats ikneba Ukrainashi da Ukrainis garshemo arsebuli situatsia, is tu rogor unda moxtes politikuri gzebit da diplomatii tsarmatebis miqceva da axevinon ukan Rusetis federatsias da sheiknas usaptqobisa da stabilurobis garantiebi Europashi. Shertebuli shtatebidan da Evropidan chamosuli magali donis stumrebi, ekspertebi, sagareo sakmeta ministrebi, tavdatsvis ministrebi, premier-ministrebi, prezidentebi imsjeleben ori dghis ganmavlobashi am situatsiaze da rogorc gvitkhles, aktsenti gaketeba ertian pozitsiaze, romelits aris qvelaze mzlauri iaraghi Rusetis tsinaagmdeg dghesdgheobit. Ikneba aseve saubari gadasadgmel nabijebze, NATO-ze, Eurokavshiris gadzlierebaze da partnyorebis მხარდაჭერაზე ველოდებით განცხადებებს, რომელსაც გააკეთებს იენს სტოლტენბერგი ნატოს გენერალური მდივანი. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს კონფერენციაში, ის გამოვა სიტყვით, აქვს ძალიან ბევრი ორმხრივი შეხვედრა დაგეგმილი კოლეგებთან, არის ასევე შეხვედრა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან და ცალკე სესია დაეთმობა ჩვენს რეგიონში არსებულ მდგომარეობას, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სომხეთის პრემიერ-მინისტრთან და ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტთან უმაღლეს წარმომადგენელთან საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში მიიღებს მონაწილეობას და იქნება მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა დავიცვათ მშვიდობა ჩვენს რეგიონში. Факти რომ საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით აქ იმყოფება, მოგეხსენებათ ის პირადად არის მიწვეული ვოლგანგ ინჟინერის მიერ ამ ღონისძიებაზე, მიანიშნებს იმაზე რომ სოფლიო თანამეგობრობისთვის ჩვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველო იმყოფება გამოწვევებით სავსე რეგიონში და ჩვენ თავზე ვიწვნიეთ ის მძიმე შედეგები, რა შედეგებიც მოყვა 2008 წლის ომს. პრემიერი ყველა იმ შეხვედრაზე, რომელიც დაგეგმილია, ისაუბრებს ასევე ჩვენს რეგიონზე, სამხრეთ კავკასიაზე, იმის სამშვიდობო ინიციატივებზე. დაგეგმილი არის ასევე შეხვედრები, რომელიც ბიზნეს ტრეების წარმომადგენლებთან იქნება, რადგანაც პანდემიის შემდეგ პირობებში ეკონომიკური გაჯანსახება ქვეყნისთვის და საქართველოსთვის, რაც შეიძლება მეტი ინვესტიციების მოზიდვა, ჩვენი ხელისუფლებისთვის არის პრიორიტეტი. Akim Khopeba, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, უკრაინის დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს საგარეო საქმეთა მინისტრი დმიტრო კულება და საუკეთესო საშუალება არის მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია ამ შექმნილ ურთულეს მდგომარეობაში პოზიციების კოორდინაციისთვის და ნატოზე სასაუბროთ, როგორც გითხარით, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ჩვენ დაუსვით კითხვა თავდაცვის მინისტერიალზე ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით და ასევე თხოვეთ შეეფასებინა და ეთქვათ ურა მნიშვნელობა ჰქონდა ამ პერიოდში განცხადებებს ნატოდან იმის შესახებ, რომ ორგანიზაციის კარი ღია და ალიანსი დაიცავს პარტნიორების უფლებას, ჰქონდეთ მათ თავისუფალი არჩევანი. ის ფაქტი, რომ საქართველო ესწრებოდა ნატოს თავდაცვის მინისტერიას, ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი ჩვენთვის და მთლიანად ჩვენი ნატოელი პარტნიორების მხრიდან არის დასტური იმისა, რომ საქართველო ფუნქცია და მნიშვნელობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი მათთვის და ასევე ის, რომ ძლავრი მხარდამჭერი განცხადებები გაკეთდა იაკარის პოლიტიკასთან დაკავშირებით, ჩვენს სუვერენულ არჩევანთან დაკავშირებით აირჩიოთ ჩვენი უსაფრთხოების ალიანსები, კიდევ ერთხელ მიანიშნებს ნატოს თავისუფლებას.
თანმიმდევრულ politicaze da isrom miuhedavat im zetsolisa romelis khortsieldeba NATO-ze misi politika aris utsvleli Coronavirusis pandemiis gamo gansakutrebuli shezghudvebi daatsases im sastumroshi sadats tsardardeba Miunhenis saerteshorisho konferentsia praktikulad aravis ar ushveben medis tsarmomadgelebs adgilobrivi jurnalistebis garda da chvens online rejimshi miwademnebt tuals konferentsiis mimdinareobas da velodebit delegatsiis komentarebs. Matloba pirdapir etershi Ketevan Kardava saubrobda. Ucrainis თავდაცვა Donbass-ში პრორუსი ძალები ერთმანეთს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევაში ადანაშაულებენ. Ამ ფონზე დასავლეთი რუსეთის უკრაინაში შეჭრას რეალურს და გარდაუვალს უწოდებს. Დასავლეთი რუსეთს კიდევ ერთხელ აფრთხილებს, რომ უკრაინაში შეჭრა ძვირი დაუჩდება. Donbass-ის რეგიონში სროლები ღამითაც ისმოდა ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ბოლო 24 საათში 3-ჯერ დაირღვა. Ამის შესახებ უკრაინის თავდაცვამ ოფიციალური განცხადება გამოაქვეყნა. Უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალმა კი უკრაინის სეპარატისტულ რეგიონებში არსებულ ვითარებაზე პასუხისგებლობა რუსეთს დააკისრა. Გვაქვს ინფორმაცია, რომ დროებით ოკუპირებული ტერიტორიების ზოგიერთი დასახლებული პუნქტიდან ადგილობრივი მოსახლეობის ევაკუაცია იგეგმება. Ოფიციალურად ვაცხადებთ, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები ზედმიწევნით ასრულებენ მინსკის შეთანხმებებს. Ასევე არ გეგმავთ შემდეგ ოპერაციებს და მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ ცეცხლის გახსნას. Ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანებისთვის ან ინფრასტრუქტურისთვის ნებისმიერი ზიანის მიყენება პროვოკაციაა. Შეხების ხაზზე ვითარების დაძაბვასთან ერთად დასავლეთი რუსეთის უკრაინაში შეჭრას უახლოეს დღეებში ანონსებს. Შტატები და დიდი ბრიტანეთი დაზვერვის ინფორმაციაზე დაყრდნობით ისევ აცხადებენ, რომ მოსკოვი ინტერვენციისთვის ყალბსაბაბს ამზადებს. Putinis regimii dezinformației გავრცელების მსოფლიო ლიდერია, ჩვენ ამისათვის მზად უნდა ვიყოთ, რადგან ისინი შეეცდებიან თავდასხმა ყალბის აბაბით გაამართლონ. Ყველაფერს ნუ დავიჯერებ. Კრიზისის დიპლომატიური მოგვარებისა და მოლაპარაკებისთვის შტატების პრეზიდენტმა ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი, თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი პოლონეთში, სახელმწიფო მინისტრი ენტონი ბლინკენი კი გაეროში მიავლინა. Რუსულმა მედიამ უკვე დაიწყო სრუგანგაშის გავრცელება, რათა მაქსიმალურად გაზარდოს საზოგადოების სახშფოთება, საფუძველი ჩაუყაროს ომის დაწყების გამართლებას. Დღეს ეს ნარატივი მხოლოდ გაძლიერდა რუსეთის სახელმწიფოს მიერ კონტროლირებად მედიაში. Თუ რუსეთი უკრაინაში არ შეიჭრება, ეს ჩვენ შვებას მოგვრის, რომ რუსეთმა კურსი შეცვალა და დაამტკიცა, რომ ჩვენი პროგნოზები არასწორი იყო. დიდი იმედი გვაქვს, რომ რუსეთი არ შეიჭრება უკრაინაში და დაგვიმტკიცებს, რომ ვცდებით. Სწორედ ამიტომ დღეს უშიშროების საბჭო კიდევ ერთხელ მოუწოდებს რუსეთს დიპლომატიის გზას მიჰყვეს. Რუსეთი მოლაპარაკებებისთვის მზად არის. Იმ შემთხვევაში თუ ვითარება კიდევ უფრო არ დაიძაბა, მომავალ კვირა შტატებისა და რუსეთის პირველი დიპლომატები კიდევ ერთხელ შეხვდებიან ერთმანეთს. ლავროვი და ბლინკენი მოსკოვის პასუხს განიხილავენ. Მას შემდეგ, რაც დასავლეთმა მოსკოვს ნატოს გაფართოების შეჩერებაზე მკაცრი უარი უთხრა, ლავროვის უწყებამ კიდევ ერთი წერილი გაუგზავნა ვაშინგტონს, სადაც სამხედრო მუქარაც გაისმა. Შეშფოთებას იწვევს რუსეთის საზღვრების სიახლოვე შტატებისა და ნატოს სამხედრო აქტივობის გაძლიერება, მაშინ როცა უსაფრთხოების სფეროში ჩვენი ინტერესების და წითელი ხაზების იგნორირება ხდება. Თუ კი შეერთებული შტატებისა და მათი მოკავშირეების მხრიდან არ იქნება მზადყოფნა ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესახებ მყარ და იურიდიულ გარანტიებზე, რუსეთი იძულებული იქნება იმოქმედოს, მათ შორის სამხედრო ტექნიკური ხასიათის ზომებით. Დასავლეთი უკრაინის კრიზისის მოსაგვარებლად დიპლომატიურ ძარისხმევას აგრძელებს ევროკავშირის ქვეყნები, ისევ მოუწოდებენ მოსკოვს უკან დაიხიოს. Პარალელურად კი ნატო აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებას აძლიერებს. Რა ვითარება აღმოსავლეთ უკრაინაში და როგორ აფასებენ ლუგანსკში განვითარებულ მოვლენებს სამხედრო ექსპერტები? მარიამ გიგანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. Ქეთი, თავდაცვის უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მხოლოდ დღეს დილის მდგომარეობით შეხების ხასთან რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი 20-ჯერ დაარღვიეს, აქედან 15 შემთხვევაში გამოიყენეს იარაღი, რომელიც მინსკის შეთანხმებით არის აკრძალული. უკრაინის გაერთიანებული ძალების ინფორმაციით, რუსეთის საოკუპაციო ძალების საარტილერიო ცეცხლს ხსნიან დასახლებული პუნქტებიდან და საარტილერიო სისტემები განლაგებული ჰყავთ საცხოვრებ შენობებთან. Რუსეთისა და უკრაინის მხარეების მიერ გუშინ ლუგანსკში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ ურთიერთბრალდებები იმის თაობაზე, თუ ვინ გახსნა პირველმა ცეცხლი. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ გავესაუბრეთ
სამხედრო ექსპერტს და ვკითხეთ მას თუ რამდენად არის რეალურად ეს ის პროვოკაცია, რომელსაც ანონსებდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში დასავლეთი, თუ რას ნიშნავს ყალბი დროშის ოპერაცია და რამდენად საფრთხის შემცველია მსგავსი ტიპის ესკალაციების გახშირება უახლოეს დღეებში. Ასეთ ფაქტებს უკვე 7 წელია ვხედავთ. Მსგავსი პროვოკაციები და ექსცესები ხდება პერიოდულად, თვეში ერთხელ ან ორჯერ. Როგორც პრეზიდენტმა ბაიდენმა უწოდა ამას ყალბი დროშის ოპერაცია, ეს არ არის პოლიტიკური ტერმინი, ეს სპეცსამსახურის ტერმინია. Ამიტომ ვფიქრობ, მას ინფორმაცია დაზვერვის თანამშრომლებმა მიაწოდეს. Მე არ გამოვრიცხავ, რომ ის, რაც ლუგანსკში მოხდა, იყო მესამე ძალის მხრიდან მოწყობილი პროვოკაცია, ანუ მათი, ვინც დაინტერესებულია უკრაინა-რუსეთ შორის კონფლიქტით. Რა უნდა მოიმოქმედოს ახლა უკრაინა? Prezidentul Zelenskim განაცხადა, რომ ეს იყო პროვოკაცია და ეს ძალიან სწორი პოლიტიკური განაცხადი იყო. Იგი არ თესავს პანიკას, არამედ ცდილობს გაერკვიოს რა მოხდა. Უკრაინულმა მხარემ უნდა მიმართოს ახლა ეუთოს მისიას და ჩატარდეს ერთობლივი გამოძიება, თუ რა ტიპის იარაღი მოხდა საბავშვო ბაღს ლუგანსკში. Გამოძიება დაადგენს ზუსტად საიდან მოხდა სროლა და რით გაიხსნა ცეცხლი. Იმედოვნებ ეს გამოძიება ჩატარდება და მაშინ, როცა ჯერ კიდევ მიმდინარეობს დიპლომატიური მოლაპარაკებები, ორივე მხარე, უკრაინაც და რუსეთიც, დაინტერესებული იქნება ფაქტების დადგენით. Ძალიან მარტივია იმის დადგენა, თუ ვინ გაისროლა პირველმა. Ამიტომ ველი ჩატარდება თუ არა გამოძიება. Რაც შეეხება ომის დაწყებას, უკრაინა თავისთავად არ არის დაინტერესებული სამხედრო კონფლიქტის დაწყებით და ომი არც რუსეთის ინტერესებში შედის. Რაც შეეხება აღმოსავლეთ უკრაინაში შეხების ხასთან ამ წუთის მდგომარეობით არსებულ სიტუაციას, უკრაინის გაერთიანებული ძალების ინფორმაციით, უკრაინელი სამხედროები სიტუაციას აკონტროლებენ, ისინი ასევე ავრცელებენ ინფორმაციას იმ ორი ჯარისკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, რომლებიც გუშინ დაშავდნენ რუსული საოკუპაციო ძალების მიერ გახსნილი ცეცხლის შედეგად. Ისინი კვლავ საავადმყოფოში იმყოფებიან, თუმცა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Madlobba pirdapir etershi Mariam Gigani saubrobda. Prokuraturam transnaționaluri organizebuli danashaulebrivi jgupis 5 წევრი დააკავა. Გამოძიებით დადგენილია, რომ ორგანიზებული ჯგუფის წევრები თაღლითურად დაეუფლნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის და სხვა ქვეყნის მოქალაქეების კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს და დანაშაულებრივი გზით მიღებული უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია მოახდინეს. სამართალდამცველები ამ საქმესთან დაკავშირებით 17 პირს ეძებენ, ერთის ექსტრადირებაზე კი მოლაპარაკება მიმდინარეობს. Operatorii მომხმარებლებს არწმუნებდნენ, რომ მათი დახმარებით ფსონების ზრდაშემცირებაზე ელექტრონული ვაჭრობის შემთხვევაში შეძლებდნენ სოლიდური მოგების მიღებას. Მომხმარებლისგან თანხმობის მიღების შემდგომ მათგან ელექტრონული ვაჭრობისთვის გამოყოფილი თანხების განთავსება ხდებოდა დანაშაულებრივი ჯგუფის კონტროლის ქვეშ არსებულ საბანკო ანგარიშებზე და მათი ნაწილი ფიქტიური დანიშნულებით ირიცხებოდა საქართველოში მათივე კომპანიების ანგარიშებზე. Აღნიშნული სქემით ხორციელდებოდა თაღლითურად დაუფლებული ათეულობით მილიონი ლარის ოდენობის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. TBC ბანკის ბრიტანელი აქციონერი იან მალკოლმ ჰოკი ბანკის სხვა აქციონერებს მიმართავს და ხაზარაძე ჯაფარიძისგან ბანკისთვის მიყენებული ზარალის არნაზღაურებას სითხოს. ჰოკის ადვოკატის თქმით, მათ უკვე მიმართეს სააქციო საზოგადოება TBC ბანკს იმისთვის, რომ დადგინდეს, რატომ არ აქვს ბანკს 2008 წელს გაცემული სესხის მოთხოვნის მექანიზმი. ჰოკი ამტკიცებს, რომ გაცემულმა თანხამ მიუღებელ შემოსავალთან ერთად საბოლოოდ 40 მილიონი შეადგინა. ადვოკატის თქმით, არ არის გამორიცხული დავა სასამართლოშიც გაგრძელდეს. რაც შეეხება ხაზარაძის ბრალდებებს ბრიტანელი აქციონერის ადვოკატის მიმართ, რომ ის იმედის თანამშრომელია, დიმიტრი ტორაძე აცხადებს, რომ ტელეკომპანიაში არასოდეს უმუშავე და სტუმრის სტატუსით რადიო იმედის ერთ-ერთ გადაცემაში იყო. არა ვარ რადიო იმედის თანამშრომელი. ამოკა ხაზარაძეს მიაწოდეს არასწორი ინფორმაცია მისმა მენეჯერებმა. გადაცემაში ვიყავ სტუმარი. შესაბამისად გულწრფელამ ჯერა, რომ ამ ადამიანს არ უყურებია ეს გადაცემა, თორე რო ეყურებია, ძალიან იულად გაარჩევდა სტუმარი ვინ იყო და მასპინძელი ვინ იყო. მის ინტერესია, რომ მოთხოვნის უფლება დაუბრუნდეს TBC ბანკს და TBC ბანკმა აწარმოოს ყველა განუხრელა დაწარმოოს ყველა სათანადო სამართლებრივი ღონისძიებები ამ თანხების უკან დასაბრუნებლად. Შინაგან საქმეთა მინისტრმა რეგიონების პოლიციის დეპარტამენტების ხელმძღვანელებთან სამუშაო თათბირი ჩაატარა. ვახტანგ გომელაურმა ყურადღება გაამახვილა დანაშაულთან ბრძოლის შედეგების მთავარ ინდიკატორებსა და საზოგადოების უსაფრთხოების საკითხებზე.
Ministrul a aghnișnat rom gasul cel de nașaulis raudeno biscleba gagrzel da gasnis machenebel makem nișnol nad moimata. Vahtan Gomela urma dana cope bisclans ghanelepta nasebe isa obra arse buli gamutsoe bis infrastructurul ișe se zreblobe bis gaum jobe se bis tu saciro samușaue bis da regionepși prevențiulis sa poliție ghanisie be bis șesahe. Uzdei celim, unic argat, argat dau huret, raudenobat, ședarebit, tanașaulis raudenobat, șim sirebulia. Asta e asta, am luat lovania. Ca și cum aș fi lebeli, asta e teti, este cu indicator, cu eni, cu eni mușaubis, cu eni, tanam și mulebis, gamuzebis, operativul lui Martulebis, ormuzat procent am de gazdili, instalen, e fi cum didi mihteo, de asta e cu eni, dam sa hureba, cu eni, tanam și mulebis, dam sa hureba, dam alova, mi da gola s-o githrat, dam duilat, da, asta e un gavozit, o să dau urțelți. La ce eheba cu agana și arsebul epiduitarebas, bolouz daut xaci, impicirebis, tot xmetetas od xhutia halishem tchava, dadestur da gama jamtel daut daut xhetas od xhrada garda itzala urmuz dauri pacienti. Dadebitobis driuri machuenebeli ozdat xhramteli, samuz daut ximia sedi procentia. Coronavirus is ahalishem tchava bidan qvelaze meti, shvidetas urmuzi tbilis și gama ulinda. Impicirebis driuri machuenebis șemcirebis ponze, clinicul sector și mimertuianobis clebis dinamica, narciundeba sau în popoeb și ametabze adgilebis problema araris. Ana Birzenișulie Saubra, echimeps dau promețe pe tuitarebis și zahep ismoguop. Cărnis mașdabit, COVID sau în popoeb și orieta se metita visupali adgilia. Tumța aris este clinica bisadăți paciente bismireba suera herheben. Ertertia se tia boci orișulis clinica sadăți ambobendrom, reanimațiul gangopilebeb și adgilebi arapt, hospitalizeba gizritadat imadamien fcirdeba, visața act cronicul idaua de bebida ararien vaccinire bulebi. Miuhadaua dimisarom, omicron ștam, subuchimim din areobit, cam irceva, medicos abisum tower moț o debat cu vaccinația da, booster doze. Biscagete barceva. Reanimația și ar fi saito taragops, terapeul de pediatriul legat de opile pe vizele, în datul tule. Mati din atelier ar fi soții pacienții, dar am de nedat suție, tiam holod vaccinire boli. Gadărcenis procente vaccina cu ce s-au sigurili sa gana. Tu amas vârhutebit mașini razum de vila parcot sa tot. Tu că e asi cu deba ara vaccinire boli da, eti da, eti cu deba vaccinire boli, scoaba s-o redaut. Heist comare, trespoli cursavat, copoșari, sau resormez da, tam de pacienti. Tavi su pali adgile, birogur terapii ulgan opilebași, se reanimați ulgan opilebași, da pediatriași, cuaus, da, hobit, samut sim adganit, reanimați ulgan opilebași, samist comere baris, criticul. Am etapistis, da, turtam o dispirul, ceandat scolze, hospitalul sector, ședere, cantur tuleu, ne denari, tavi su pali adgile, usrautin. Dres ქვეყნის მასშტაბით 160.000-ზე მეტი აქტიური შემთხვევაა, მათი დიდი ნაწილი სახლის პირობებში ოჯახის ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ გადიან მკურნალობას. Პირდაპირ ეთერში ანა ბერძენიშვილი საუბრობდა. 2021 წელს ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პარალელურად მეოთხე კვარტალში შრომის ბაზარზე პოზიტიური ტენდენციები დაფიქსირდა, გაიზარდა როგორც დასაქმებულთა რაოდენობა, ასევე სამუშაო ძალა, ხოლო უმუშევრობის დონე შემცირდა. 2021 წლის მეოთხე კვარტალში წინა წელთან შედარებით უმუშევრობის დონე 1.4 პროცენტული პუნქტით შემცირდა და 19% შეადგინა. Maurico, Caspis Sacrebuloși, Caspis Copilma Mirma Sacrebulos, Tamș de Mare Diplomis, Gagal Bebași Dadana Șaula, Misapa Suhotki, Tamș de Mare Diplomis, Aslebis, Tomazic, Aratkinem, Presiunea Sonorma Mozroba, Asieta Sandahire Bulubis, Magali Gamma Lubis, Mankani Ședzina, Gaga, Protesta Sutomaze, Poliții, Gamut Zaheba, Gahta Sacir. Corupția și nu am hilabă! Nu am hilabă! Nu am Lars, INB, Dres, confortul GP și asta zena. Roța Hals și ea. Roța Hals, sați hori și iarac, mă gobrebo. E suhir și Adam INB. N-a hera da imsa cu resamat. Se musulă în hotoră, dar aici o provocație. Zala oba, zala doba, me dau fixire. Reglamentul din Gaon din Arero. Unda, Asebul s-a gândit că dacă au și rebit, tu vin mes, șechit cu aconda, și s-a vamisat pasul hepsat, gaucem, mă gram. Absolut urat, cu aforma ce ți-a numit arimarta, e o neprovocație a zei, mobza nebulebi, cel ce a tuli, ce hubiscă, e o neprovocație a zei, mobza nebulebi,
Am ieșit de grav, am ochit aici, dat sus poliția, am mimat aparatul suprasa, uzunel cu sacrebulos normalul, mi-a rebașit armata. Batumis bulvarshi pier batumis demontaji daiqo es aris bulvaris centralur shesasvelshi plashtan akhlos mdebare shenoba nagebobebi romelis tslebis cin ukanono dashenda es plashi turkul kompanias batuns gzelvadiani ijari 2010 cels gadaetsa samartlebrivi dava demontajtan dakavshirebit tslebis ganmavlobashi mimdinareobda adgilze meri shesabamisi samsakhurebi da samartal damtsvelebi imqopebian რამოდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა სასამართლო დავა. ყველა ინსტანციის სასამართლო დავის მიერ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიის გადაწყვეტილება მშენებლობის ნებართვის გაცემაზე ვარისტგმის შესახებ და უკანონო მშენებლო ნაგებობის დემონტაჟის შესახებ მიჩნეული იქნა კანონიერად. შესაბამისად დღეისათვის საახსრულებლო პოლიციისა და მუნიციპალური ინსპექციის მიერ მიმდინარეობს უნებართო მშენებლობის დემონტაჟი. ეს ყველაფერი აქ არის უნებართო საქმე არის. გასრავად პატუცემულო რა ველაპარაკებს ადამიანს ველაპარაკებს ადამიანს ველაპარაკებს ჩვენ ახსრულების პოლიციას ვეხმარებით ტექნიკითა და მუშახელით. რაში ეხმარებით? დემონტაჟში. ჩვენ გვაქვს ნაკირავები თურქებისგან. ინფორმაცია არ გქონდა რომ განგრევენ, უბრალოდ დღისით მოვედით დაგვირეკეთ რომ განგრევენ. გაფრთხილებული არ ვიყავით. Თბილისის მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებმა მეტროსადგურ ვარკეთილის მიმდებარე ტერიტორიიდან, ასევე ჯავახეთისა და კალოგნის ქუჩებიდან გარევაჭრობისთვის განკუთვნილი უნებართო კონსტრუქციები გაიტანეს. მეტროსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე გარევაჭრობის პრობლემის მოგვარების მიზნით თბილისის მერმა სამგორის რაიონის გამგებელს ახლომდებარე ბაზრობების დირექციასთან მოლაპარაკება დაავალა, რათა გარემოვაჭრებმა სპეციალურად გამოყოფილ სავაჭრო სივრცეებში გადაინაცვლა. Municipalul inspecția atpilsveri jgubtan ertat akhortsielebs metro varketilis mindebare teritoriis gatavisuplebas gare vaqrobisagan imitorom ak daqebulia rogorc tven khedavt sareabilitatsio samushaoebi unda daigos asfalti zveli sheizvalos akhlit aseve iqo motkhona mosakhleobisagan dom aqvetiliqo gare vaqroba da amastan dakavshirebit dges tardeba ghonizieba da Am organizat parglepsi, gasuptau de vot, ჯავახეთის ქუჩა, ასევე მეტრო ვარკეთილის მიმდებარე ტერიტორია. Partea Kartuli Otsnebis თავმჯდომარე Irakli Kobakhidze დღეს Kutaisში იმყოფებოდა. Kobakhidze საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან ერთად პარტიის Kutaisისა და იმერთის ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. Შეხვედრის თემა ქალთა ორგანიზაციის დაფუძნება და მისი როლი და მნიშვნელობა იყო. Irakli Kobakhidzis თქმით, ქალთა ორგანიზაცია იქნება პარტიულ პოლიტიკურ პროცესებში ქალების როლისა და ჩართულობის მაქსიმალური გააქტიურების უზრუნველსაყოფად. Ჩვენ იმერეთის წარმომადგენელ ქალწევრებთან ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ გვესახება ქალთა ორგანიზაციის მუშაობა, გავაცანეთ საორგანიზაციო საკითხები, გეგმები და ამ ორგანიზაციის მისიები და ქონდა ძალიან საინტერესო დისკუსია. Უახლოეს მომავალში დაფუძნება ქალთა ორგანიზაცია, ჩატარდება ეროვნული კონფერენცია, რის შემდეგაც უკვე გაიმართება რეგიონული კონფერენციები და ამის შემდეგ გადავალთ უკვე აქტიურ სამუშაო რეჟიმზე. Ჩვენ საზოგადოებაში ქალები ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ, თუმცა მათი წარმომადგენლობა ძალიან ხშირად სამართლოდ დაბალია და ჩვენ ზუსტად ეს გვინდა ხელი შევუწყოთ სამართლიანობას რიცხვებსა და იმ როლს შორის, რასაც ქალები ასრულებენ ჩვენი საზოგადოების განვითარებაში. Socialuri შემწეობის მიმღები პირების დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრო განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ დასაქმების მასშტაბურ პროგრამაში ჩართვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის არათუ შეზღუდული, არამედ წახალისებულიც არის. Ასევე თუ შემწეობის მიმღები პირი უარს ამბობს დასაქმების შეთავაზებაზე, ერთი წლის შემდეგ მისი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გადამოწმდება. თუმცა შეშმო და ჯანმრთელობის მძიმე პრობლემების მქონე პირები აღნიშნული დათქმისგან თავისუფლდებიან. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა აქტივაცია შრომის ბაზარზე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი სახელმწიფოსი. Ჩვენ არაერთი პროგრამა გვაქვს, რომელიც ახალისებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს დასაქმებისაკენ და რომელიც ეხმარება მათ. Და ეს პროგრამები უკვე ორი წელიწადი არის მიმდინარეობს, მათ შორის არის ხელფასების სუბსიდია, მათ შორის არის გადამზადება, მომზადება, მათ შორის არის მხარდაჭერითი კონსულტაციები. Ახლა კი რა ხდება მსოფლიოში? მსოფლიოში COVID ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა 420 მილიონ 400 000 აღემატება, ვირუს 6 მილიონზე მეტი ადამიანი შეეწირა. 345 მილიონამდე პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. კვლავ ინფიცირების პიკია ჰონგ-კონგში, სადაც სავალდებულო ტესტირების რეჟიმი მოქმედებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თანახმად კი ქვეყნებს, სადაც ინფიცირების დღიური მაჩვენებელი ჯერ ისევ მაღალია, შეუძლიათ კარანტინის ვადების შემცირება.
Covicez Rudobi Shemsu Bukeba Muxnas Racheheba, Australia și Sarta Shurisos Azrobis Gaxnam de Ditstate și regulația biseta Pobrevi Shemsu Bukeba Daiz Vestreidan și de Sirce și optatus, dacă se boli limite pe Gaukum, dacă au certificate pe Argena sau alte volum, hot magali risc, dacă se boli pe Psiik Nebatrubi, ce n-ar ține boli, irba distare băchi sau alte bulur ceva, sau zuga dobru transport și aeroport, pe sada, hospital și covid regulația bi Shemsu Bukeba Izgaba Germania și Austria, sada Șveicaria și sada, sau zuga dobru usar, hobby susurnul opisme iznite. Etapobrivat განხორციელდება. Ბერძენმა მაშველებმა ასობით ადამიანი გადაარჩინეს სიკვდილს აალებულ ბორანზე, რომელიც საბერძნეთი იტალიის მარშრუტს ასრულებდა. ოლიმპიას გემბანზე 239 მგზავრი და ეკიპაჟის 51 წევრი იმყოფებოდა, როცა ბორანზე ხანძარი გაჩნდა, მგზავრები სამაშველო კატარღებით კუნძულ კორფუზე გადაიყვანეს, მაგრამ რამდენიმეს სასუნთქი გზების პრობლემების გამო ჰოსპიტალიზაციაც დასჭირდა. ხანძარს ბორანზე მსხვერპლი არ მოჰყოლია. ჯერჯერობით უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზი. Brazilia-ში წყალდიდობის შედეგად დაზარალებულ ქალაქ პეტროპოლისში სამაშველო ოპერაცია გრძელდება. მდინარეები რამდენიმე დღის განმავლობაში გადაუღებელი წვიმის შედეგად ადიდდა, რასაც რამდენიმე რაიონის დამეწყვრა მოჰყვა. სტიქიას 117 ადამიანი შეეწირა, მათ შორის 34 ბავშვი. Ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით რამდენიმე ადამიანის კვალს ამ დრომდე უშედეგოდ ეძებს. Სრულად განადგურებულია ათობით საცხოვრებელი სახლი, დაზიანებულია საგზაო ინფრასტრუქტურა. 400-მდე ადამიანი დროებით თავშესაფრებშია გადაყვანილი. Ქალაქის მერმა საგანგებო მდგომარეობის დეკრეტი გამოსცა. Мексикаში, ქალაქ ტიხუანაში, პრეზიდენტის პრესკონფერენციაზე ჟურნალისტებმა პროტესტი გამოთქვეს და პრეზიდენტ ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორს მედიის წარმომადგენელთათვის უსაფრთხო სამუშაო გარემოს უზრუნველყოფისკენ მოუწოდეს. Мексикаში წელს უკვე 5 მედია საშუალების ჟურნალისტი მოკლეს, მათგან 2 ტიხუანაში. პრეზიდენტთან შეხვედრამდე ჟურნალისტებმა ძალადობა საკანონმდებლო ორგანოშიც დაგმეს, ეროვნულ კონგრესში მომუშავე რეპორტიორებმა კანონმდებლებს ზურგი აქციეს შეძახილით ჩვენ სიცოცხლე გვინდა. Presidenta, somos respetuosos de las manifestaciones de los medios. Victoria Secretis arsebobis istoriashi siakhlia, votsnebobdi rom ak vimushaobdi da chemi otsneba asrulda, bolos da bolos shemizlia gavamkhilo chemi udidesi saidublo rom me Victoria Secretis pirveli modeli var Downis sindromit. Am sitqobit gamoekhmaura Instagramze 24 წლის Sofia Girao samodelo saagentos siakhles. Victoria Secretis akhutsarsulshi imis gamoakritikebne rom qalgasuli brand image khonda da arts misi produktsia iqo inkluziuri khasiatis. Tronica tot chmet sa ce trebuie sa terci reclamist droa, reclamist si am decât abrundebit.